მოვდივარ, მოგესალმებით, სანამ ეს იგი დატვირთული ქრონიკა დაიწყება, მანამდე ცოტა მე გაგახალისებთ, სხვა თემებზე მობილიზებას გავაკეთებ და ცოტა რაღაცნაირად დავისვენოთ, ასე ვთქვათ, მაგრამ ვფიქრობ, რომ დღეს ძალიან საინტერესო ამბები მექნება. ბევრი ვისაუბრე წინა კვირებში, თუ გახსოვთ, როგორ უნდა მოუაროთ თმას, როგორ უნდა მოუაროთ კანს ზამთარში, რადგან ამ პერიოდში კიდევ უფრო განსაკუთრებულად სჭირდება ჩვენ სკანს, როგორც ხელზე, ასევე სახეზე, ასევე თავზე მოვლა, მაგრამ დღეს მე ვისაუბრებ ნადრევ ჭაღარაზე. ეს არის ძალიან ბევრი ადამიანის პრობლემა. სხვათა შორის რაღაცა კვლევები წავიკითხე და ერთ-ერთი ყველაზე ესეთი შემაწუხებელი, ყველაზე ხშირი პრობლემა არის მთელი მსოფლიოს მასშტაბით ადამიანებში. ძალიან ხშირად უკვე 20 წლის ასაკიდან როგორც ქალბატონებს, ქალებს, ასევე მამაკაცებს ეწყებათ ასეთი პრობლემა და ძირითადად ეს არის გენეტიკის დამსახურება, თუმცა ყველაფერს გენეტიკას ვერ მივაწერთ. ახლა ჩვენ ვიცით, რომ საკმაოდ ესეთი მძიმე ეკოლოგიური ვითარებაა მთელ მსოფლიოში, საკმაოდ დაბინძურებულია ჰავა. შემდეგ უკვე ცხოვრების წესი ძალიან მნიშვნელოვანია ამ დროს, თუ როგორ ცხოვრობთ, რამდენად ჯანსაღად ცხოვრობთ, რას ვჭამთ, როგორ ვიკვებებით და ვარჯიშობთ, თუ მუდმივად ვთქვათ რაღაცა ესეთ მოდუნებულ მდგომარეობაში არის ჩვენი სხეული. სულ ხო ყველაფერზე ვსაუბროთ, აი წინა ბლოკშიც ქეთი ასათიანი საუბრობს მუდმივად ჯანსაღწევაზე და მეც ისე რაღაცა კვაყოფილად ვისმენ ხოლმე ამ ყველაფერს და შევცქერი ეკრანიდან და მეც მინდა აქვე დავამატო, რომ ჭაღარათმის შემთხვევაშიც კი აუცილებელია, რომ კარგად ვიკვებოთ, მივიღოთ ყველა ის ვიტამინები და მინერალები, რაც გვხვდება საკვებში. აუცილებელია ომეგა 3 ამ შემთხვევაშიც კი, თურმე თმის ჭაღარის თავიდან ასაცილებლად ან გასახანგრძლივებლად ჩვენი ბუნებრივი ფერისა. და ასევე სპორტი, ფიზიკური დატვირთვა, სუფთა ჰაერი და ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესი, ალკოჰოლი და თამბაქო ამ შემთხვევაშიც არის საზიანო და თუ თქვენ ატყობთ, რომ თქვათ გენეტიკაში გაქვთ ნაადრევი გაჭაღარება, მაინც შეეცადეთ, რომ რაღაცნაირად გადაავადოთ ეს პერიოდი და გვიან გაგიჭაღარავდეთ. მე სიამაყით ვიუწყები, რომ მაგალითად არ მაქვს რაზე დავაკაბუნოთ, თქვენ დააკაკუნეთ სადმე ხეზე, სკამის ხეზე არ მაქვს ერთ-ერთი ჭაღარა და გახსოვთ ალბათ წელიწადში შეიძლება 4 ფერის თმა მქონოდა, ქერა, წითელი, შავი, ნებისმიერი, მაგრამ ახლა რაღაცა მოვირგე ეს ჩემი ფერის თმა. ეს ჩემი ბუნებრივი ფერია, ხო? ეს ჩემი ბუნებრივი ფერი არ შემიღებავს უკვე 5 წელია და ვცდილობ, რომ მუდმივად რაღაცნაირად ვაჯანსაღო. და ამასთან დაკავშირებით ძალიან კარგი რჩევები მაქვს, ძალიან კარგი ამბები შევიტყვე მე თავად, თუ ყოველას არა აქვს თქვა თავისი თმის მოვლის ასეთი რიტუალები, რუტინები და ის სპეციალური თქვა სხვადასხვა პროდუქცია, მე ძალიან კარგ რაღაცებს შემოგთავაზებ, თუმცა სახელები ისეთია, რომ შეიძლება ერთბაშად ვერ გაიგოთ, ვერ იცნოთ, მაგრამ შევეცდები, რომ რაღაცნაირად ასე თუ ისე აგიხსნათ. სხვათაშორის წინა გადაცემაში ვსაუბრობდი სწორედ ამლას ფხვნილზე, რა ძალიან კარგია თმისთვის. ამ ამლას ფხვნილს გამოიყენებენ ინდოეთში, კულტია, საერთოდ აზიის ქვეყნებში არის რაღაცნაირად თმის მოვლის კულტი ბუნებრივი ინგრედიენტები. თუ გახსოვთ ჩინეთში, აი რაღაცა ბევრი გადაცემები მქონდა, აი ბრინჯის ნიღბები მაგალითად ჩინეთსა და იაპონიაში. ინდოეთში ძალიან პოპულარულია ეს ამლა, არის ასეთი მცენარე, რომელიც ალბათ ჩვენთან არ მოიპოვება, თუმცა შეიძლება რომ აფთიაქებში იყიდებოდეს ფხვნილი და თუ აფთიაქშიც ვერიშოვით, ახლა ყველაფერი არის შესაძლებელი, რომ გამოვიწეროთ ონლაინ, ჩვენი ცხოვრება გადავიდა ონლაინ ფაქტობრივად და ამ შემთხვევაში ამლად შეიძლება გამოიწეროთ. აბსოლუტურად არ არის რაღაცა ძვირფასი და ძვირფასი არის თავისი, მაგრამ ძვირადღირებული არა, ძვირადღირებული არა, ეს დიახ, ძვირფასი სწორედაც რომ არის თავისი თქვა თვისებებიდან გამომდინარე, მაგრამ არც თუ ისე ძვირადღირებული კერდა რიკით და ერთი ჭიქა ამლა ესეთ რკინის ჭურჭელში მოათავსეთ და დაბალ ცეცხლზე ესეთი ცოტა ხანი ის კარგად რომ გაცხელდეს. შემდეგ უნდა შეურიოთ ერთი, უფრო სწორად 500 მილიგრამი ქოქოსის ზეთი, ანუ კარგად უნდა მოხდეს მათი შერევა და დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში ნელ ცეცხლზე უნდა იდგას, უნდა გახდეს საკუთით თბილი და რაღაცა ისეთი მასა უნდა იყოს. კი, მასა უნდა გახდეს. თუმცა 24 საათის განმავლობაში შემდეგ უნდა დააყენოთ, ასე ვთქვათ, უნდა დადგეს, მოხდეს გადაწურვა უკვე გერმეტულ ჭურჭელში და აი ამის შემდეგ უკვე შეგიძლიათ გამოიყენოთ, თუ გააკეთებთ დიდი ხანი გეყოფათ ამის თქმა მინდა და კვირაში ორჯერ უნდა დაიტანოთ თავზე აი ეს რაღაცა
ნიღბის სახით დაბანამდე კვირაში ორჯერ და ფანტასტიკური საშუალებაა. ქარის ფხვნილი ჩვენ საჭმელი გვიჭამია თქვათ იქ ქარის სოუსებია, ქარის სხვადასხვა რაღაცებია და ქარის ფხვნილი არის კიდევ ფანტასტიკური, ესეც აზიური ინგრედიენტია, ვიცით ყველამ, ერთი უფრო სწორად ნახევარი ჩაის კოვზი ქარის ფხვნილი, ეს ერთი ციპცი ესე რომ ამოვიღო ცოტა ხო აი ამდენი. ეს ცნობილი. ეს მარილი კი ცნობილი კულინარისა. ერთი ჩაის კოვზი კვლავ ამლას ფხვნილი დაგჭირდება და ერთი ჩაის კოვზი ბაკოფას ფხვნილი. ამიტომ კითხავ საკმაოდ უცნაური სახელებია, მაგრამ მარიკა წარმოიგინე, ეს საშუალებები გვეხმარება გადავავადოთ, გაჭაღარავებოთ და სხვა შორის ამბობენ, რომ ძირები შეიძლება ცოტა შეაფერადოს კიდევაც. ამიტომ მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ გამოვიყენოთ არჯობია, რომ ბაკოფას ფხვნილი ვიშოვოთ, საიდანმე გამოვიწეროთ, ვიდრე ქიმიური სახებავი დავიდოთ თავზე. სხვა შორის ამ ბაკოფას ეს ქართული სახელია და ქვია ბრაჰმა. მაგალითად, თუ ინტერნეტით მოგესურვებათ, რომ გამოიწეროთ, შეიძლება თუ ბაკოფა ვერ ნახეთ, ბრაჰმას სახით იპოვით და გამოიწერთ. და ეს ყველაფერიც უნდა ერთად ან შევურიოთ ერთმანეთს და ერთი საათის განმავლობაში უნდა დავიტანოთ თავზე. ერთი საათი გვექნება, შემდეგ უკვე რბილი მცენარეული შამპუნი თუ იქნება, უფრო კარგია რბილი მცენარეული შამპუნით ჩამოვიბანთ. და მესამე ძალიან ესეთი ადაპტირებული ვარიანტი არის ესეთი ორი მცენარე, რომელიც ძალიან კარგიათ მიზირებს, ამაგრებს, მაგრამ ასევე ღებავს ბუნებრივად. ერთი არის მათრახა, ქართულად მათრახა ქვია ამ მცენარეს, ინდიგო ქვია სხვადასხვა ენებზე, სხვათა შორის აი ხო გაგეცინა, ეს ყვავილი თბილისის მიდამოებშიც, აი გარშემო პერიმეტრზე ძალიან ბევრ ადგილას იყიდება, ანუ თავისით ამოდის, არ უნდა მას დარგვა დათესვა და ასე შემდეგ. შორიდან რო ფოტოებს უღებენ და ლავანდა გონიათ, ეს ხო არ არის? აი დაახლოებით მე მგონი ეს არის, მეც ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ ჩემი აგარაკის ეზოში უხვად არის ესეთი ყვავილები და რაღაცა ლავანდა არის, არ არის, სხვათა შორის ძალიან ლამაზი თაიგულები მაქვს გაკეთებული, მე მგონი მაქვს მათრახას ყვავილები, რომელსაც ასევე ქვია ინდიგო და სხვათა შორის არის ერთ-ერთი ბუნებრივი საღებავი. აქვს დაახლოებით რაღაცა მოიასამნისფრო ფერი და მათრახათი ღებავენ როგორც ზაფებს, ასევე ქსოვილებს და ძალიან ესეთი ადაპტირებული მეთოდი არის. და ხნა. ხნა, ესე იგი ბავშვობიდან გვახსოვს, ვარა, მე მგონი ყველა ვიცით ხო ხნა, იმიტომ რომ მე მახსოვს, რომ თქვა მშობლები, ბებიები თავზე ბაბუები თქო კინაღამს თქვი ბაბუებში, არა, მაგრამ რა მოხდა ბაბუებმაც რომ დაიტანონ, მე არ მახსოვს უბრალოდ. ჩვენი მშობლების თაობა და თქვა ბებიებია, ასე ვიტყოდი, მუდმივად ესეთი ხნას იდებდნენ თავზე, მაგრამ მე სხვათა შორის არ ვიცი ხსნის მომზადების თვითონ პროცედურა. ხო და სპეციალურად მე არ ჩავეძი ამ ამბავს, იმიტომ რომ მინდოდა რომ მარიკას მოეყოლა. როგორც ვიცი, მარიკა მუდმივად თავზე იკას ხნას, იმის გარდა რომ ხნა ძალიან ბუნებრივ ფერად და კარგ ფერად ღებავს თმას და შესაბამისად თქვენი ჭაღარაც აღარ ჩანს, თან არის ძალიან კარგი სამკურნალო საშუალება და მარიკა მოდი გითხარი რა. ხო, აი მაგ სამკურნალო საშუალების გამო მივედი ხნამდე. იდეაში მე ქიმიური საღებავი მე მგონი არასდროს არ დამიდია თავზე. გადასამალია რომ ჭაღარა მაქვს და გვაქვს ბევრს და ამიტომ დამჭირდა თმის შეღება და მივედი ხნამდე. იმიტომ რომ თქვა ისეც თხელით მამაკ და არ მინდოდა რომ კიდევ უფრო ცვენა გამოეწვია ქიმიურ მინარევებს ხო და დაზიანებულიყო. ამიტომ ჩემი ხნის რეცეპტი გამოიყურება ასე. თუ დრო გვაქვს, უკეთესი არის რომ ხნის ფხვნილს რომელსაც ვიყიდით, ინდური წარმოების არის ისიც, მდუღარე წყალი დავასხათ მაგალითად დილით, იმისთვის რომ შევიღებოთ საღამოს, ანუ დაახლოებით 10-12 საათი თუ გვექნება დრო რომ ეს დადგეს, ეს მასა თვითონ თავისთვის ეს უკეთესია, მაგრამ თუ არ გვაქვს ამის დრო, რამდენიმე საათით შეიძლება რომ საღამოს, ადრე საღამოს მაგალითად მდუღარე წყალი დავასხათ მთელ ფხვნილს, აი ფაფასავით მასარაზე შელაპარაკოთ, აი ესეთი შევადგინოთ, რამდენიმე საათი დაველოდოთ და შეგრილდეს და აი რომ შეგრილდება, მერე არის მნიშვნელოვანი რამდენიმე დეტალი. თუ გვინდა რომ უფრო წითლისკენ წავიდეს ფერი და უფრო მკვეთრი იყოს, შეგვიძლია რამდენიმე წვეთი იოდი დავამატოთ. თუ გვინდა რომ ბზინვარებისკენ წავიდეს, აბუსალათინის ზეთი შეგვიძლია დავამატოთ. შენ რომელს ამატე? მე ორივეს. ეს იოდი ყოფილა ერთ-ერთი ისეთი ადაპტირებული მეთოდი საღებავად, იმიტომ რომ ახლა გაგვეცინება არ არის რუჯის პერიოდი, მაგრამ ჩემი მეგობარი რამდენიმე დღის წინ მეუბნება რომ მე ყველაზე კარგი რუჯის გასარუჯი ზეთი ვიციო, კი გადაუხვია თემიდან, მაგრამ ნუ არაუშავს. ჩვეულებრივ ესეთ ზეთში თქვა ტანის ზეთები, რომ იმაში რამდენიმე წვეთი იოდი უნდა მოათავსოს და ისე კარგი
კარგად ირუჯებიო და მეოთხე ისე კარგად იღებები. იღებები და არა ირუჯები. თავარი ბევრი არ მოგვივიდეს რომ წვაზე არ გადავიდეს ეს ყველაფერი, მოკლედ ორივეს ვურევ და არა იგონ რეკომენდაციის სახით და ხო და არ დაიწონ თავის კანი ხო და ისე გუგაქაში ბაძესთან არ მოხდნენ ამჯერად ამ მეთოდით. ამჯერად იოდით დამწვარი თავის კანი. ხო და ბოლოს იმას ვიტყვი რომ აბუსალათინის ზედი ცოტა ცუდად იბანება და ცოტა დაუბანლის ეფექტს იძლევა. თული ჩამოსაბანია. ამიტომ ჯობს რომ თვითონ თმა იყოს სუფთაზე შევიღებოთ და მე უფრო მარტივად დავიბანოთ და კარგახანს ძლებს და რა ვიცი მე მგონი არა უშენ საით გავაკეთოთ ცენი მაყურებელი ვისაც ცხიმიანით მაქვს შეიძლება აბუზალათინის ზეთი შეიძლება 1-2-3 დღე კარგად ვერ ჩაიბანოთ და მაინც ზათი ყავით ამისთვის